არომატული ბაზისიდან მასური მდგომარეობის ბაზისზე გადასვლით, ეს პირველი ნაწილი განიცდის მოდიფიკაციას, კერძოდ აი ამ პარკულ დენთან გამოჩდება ლუ ტრანსპონირებული და LD ვარსკვლავიანი, რომლებიც ამისად გარდაქმნის ზედა და ქვედა კვარკების მდგომარეობებს, ხოლო ლეპტონებთან გამოჩდება L new ტრანსპონირებული და LE ვარსკვლავიანი. ზოგადად ეს მატრიცები ბუნებრივია, არ არიან დიაგონალური და ძალიან საინტერესოა ამ კვარკული კვარკოს სტრუქტურაში რო ჩდება ეს მატრიცა. ცალცალკე LU ტრანსპონირებული და LD ვარსკვლავიანი მატრიცები ცნობილი არ არის, მაგრამ მათი ნამრავლი, რომლებიც არის აი აღნიშნული V CKM-ით, უკვე არის ფიზიკური, რადგან აქ ეს გამოჩნდა ესეთი კომბინაცია. ბუნებრივია, რომ ეს მატრიცა არ არის ერთეულოვანი მატრიცა, მას აქვს რთული სტრუქტურა, თავად სივრცეში იგი არის 3-3-ზე მატრიცა, და იმის გამო, რომ ეს LU და LD არიან აბსოლუტურად დამოუკიდებელი მატრიცები, ეს CKM-ით შეიძლება არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი მატრიცა. ეს აღნიშნვა CKM-ი მოდის იმის გამო, რომ ამ მატრიცას ეწოდება კაბიბო კობაშ მასკავას შერევის მატრიცა, რომელიც ჩდება ამ კვარკულ მომხტულ დენში. ცოტათი განსხვავებული სიტუაცია გვაქვს ლევონურ სექტორში. აქაც ჯდება ეს ორი მატრიცა, LE ტრანსპონირებული და LU, მაგრამ გავიხსენოთ, რომ სტანდარტულ მოდელში ნეიტრინოები არიან უმასო და ამიტომ ნეიტრინოს მდგომარეობის გარდაქმნა ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი უნიტარული გარდაქმნით, იმიტომ რომ მასურ წევრში თავს არიჩენენ ნეიტრინოს მასები, ბუნებრივია მათი ნებისმიერი უნიტარული ფუნქციით არ შეცვლის ამ უკავას ლაგრანჟიანს და ამ თავისუფლებას ჩვენ გამოვიყენებთ იმში, რომ ეს ნეიტრინოს ბრუნავი უნიტარული მატრიცა, რომელიც აღნიშნულია L newt-ი, შევარჩიოთ ისე, რომ აი ეს სტრუქტურა, რომელიც გამოჩნდა ლეპტონურ დამუხტულ დენში, იყოს ერთეულოვანი და დიაგონალური. ანუ ეს ხდება იმის ხარჯზე, რომ ეს L მატრიცები არიან უნიტარულები და კერძოდ თუ ჩვენ L mu-ს ავიღებთ LS ტოლად, მაშინ აი ეს სტრუქტურა იქნება ერთეულოვანი მატრიცა, ან და შესაბამისად ეს ლეპტონური შერევა, აღნიშნული აქ V ლეპტონურით, იქნება ერთეულოვანი განსხვავებით კვარკების შემთხვევაში. კვარკების შემთხვევაში იგივე გაკეთება მე არ შემიძლია LD და LU მატრიცები ერთი და იგივე ავიღო, იმიტომ რომ მათი მასები არის არნულოვანი და განსხვავდება ერთმანეთისაგან. ამიტომ ეს თავისუფლება კვარკების შემთხვევაში მე აღარ ამოს. და საბოლოო ჯამში, აი წითელი ხაზით, წითელი ასოებით აღნიშნულია ის თაობათა სტრუქტურა, რომლებიც ჩვენ გვაქვს დამუხტულ დენებში, რომელიც დაწერილია აქ უკვე მასურ მდგომარეობის ბაზაში. კერძოდ, კვარკული დამუხტული დენი არ არის დიაგონალური, ხოლო ლეპტონური დამუხტული დენი კვლავ რჩება დიაგონალური სტანდარტულ მოდელში, და ეს გამოწვეულია იმის გამო, რომ ნეიტრინოები არიან უმასო ნაწილაკები. კერძოდ, ეს დამუხტული დენები ამ შემთხვევაში იგულისხმება მათი ურთიერთქმედება W პლუს და W მინუს ბოზონებთან. კერძოდ, საინტერესოა, მოწევთ დეტალურად აი ეს როგორი სახე აქვს ამ კვარკულ ნაწილს. კერძოდ, ეს V კაბიბო კობაიაში მასკავას მატრიცა არის 3-3-ზე უნიტარული მატრიცა, მას აქვს ზოგადად 9 შემოვლი ელემენტი, აღნიშნული შესაბამისად აქ UD, US და ასე შემდეგ, და აი ამ არადიაგონალურ მატრიცას მატრიცა, ეს არადიაგონალური მატრიცა ახდენს გადასვლას სხვადასხვა თაობებს შორის. კერძოდ, აქ არის აი სტრიქონი ზედა კვარკების მასური მდგომარეობების შეუღლებულისა, ხოლო მარჯვენა მხარეს არის სვეტი ქვედა კვარკების მასური მდგომარეობებისა. კერძოდ, ეს ამ VSKM მატრიცის დიაგონალური ელემენტები, რომელიც არის UD, CS და TP ელემენტები, ახდენენ დიაგონალურ გადასვლებს, ანუ უსტრიხ მდგომარეობა გადადის დეშტრიხ მდგომარეობაში, ცესტრიხ მდგომარეობა გადადის ნეშტრიხ მდგომარეობაში, ტეფტრიხ მდგომარეობა გადადის ბესტრიხში, მაგრამ ეს არადიაგონალური ელემენტები, როგორც არის მაგალითად VUS მდგომარეობა, ამას გადაყავს პირველი თაობის ზედა კვარკი,
მეორე თაობის ქვედა გვარში. ანუ ამას გადაყავს უკვარკი ეს გვარში, ამიტომ არის მისი აღნიშნვა VUS. და შესაბამისად ანალოგიურად ვე ეს სხვა რადიოლოგიური კომპონენტები, როგორც არის VUB და VCB, და ასევე VCD, VTD და VTS, ახდენენ ამ არადიაგონალურ გადასვლებს. ამის გამო რომ ეს არადიაგონალური გადასვლები არის უკვე ფიზიკური პროცესი, ჩვენ ვერანაირი გარდაქმნით ამ არადიაგონალურ კომპონენტებს ვერ გავაქროთ ლარენჟერიდან. ამიტომ მნიშვნელოვანი არის დეტალურად შეისწავლო, იქნა შესწავლილი ამ კაბიბო კობაიაში მასკავას მატრიცის სტრუქტურა და თვითონ თვისებები. Кერძოთ, რა შეგვიძლია ჩვენ თქვათ კაბიბო კობაიაში მასკავას მატრიცაზე. პირველ რიგში იმის გამო, რომ ეს მატრიცა გავიხსნა იო ორი უნიტარული მატრიცის ნამრავლი, აი მოსახული ხა, ეს იყო LU, რომელიც ატრიალებდა ზედაკვარკებს და LD ვარსკვლავიანი, რომელიც არომენს გადაქმნიდა ქვედაკვარკებს, ამ ორი უნიტარული მატრიცის ნამრავლი იყო. ბუნებრივია, რომ თვითონაც ეს კაბიბო-კობაიაშის მატრიცაც არის უნიტარული, ანუ აქ მოყოფილებს აი ერთ პირველს VCKM გამრავლებული VCKM ერთმეტყველად შეუღლებულზე უნდა იყოს 1-2. და შეგვიძლია ჩვენ რადგან ვიცით, რომ ეს არის 3-3-ზე უნიტარული მატრიცა, იმის გამო რომ ჩვენ გვაქვს სამი თაობა კვარკებისა, ჩვენ შეგვიძლია ამ მატრიცის აი ასეთი სახით პარამეტრიზაცია, კერძოდ გავიტანოთ მარცხენა და მარჯვენა მხარეში დიაგონალური ფაზური მატრიცები ისეთნაირად, რომ აი აქ გულში, რომელიც აღნიშნულია VCKM 0-ით, დავტოვოთ ისეთი უნიტარული მატრიცა, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთი კომპლექსური ფაზა, ამ შემთხვევაში აი აქ აღნიშნული არის დელტა T. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რომ სამი თაობის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ფიზიკური კომპლექსური პარამეტრი, მხოლოდ სხვა კუთხეები აქვს, რომელიც არის აღნიშნული θ1, θ2 და ასე შემდეგ θ3, და ეს ამ კუთხეების სინუსები და კოსინუსები მონაწილეობენ აი ამ უნიტარულ მატრიცაში. ეს VCKM 0 დაშლილია სამ ნაწილად, არიან ის კუთხეები, რომლებიც პასუხსაგებენ ამ კვარკული თაობების შერევაზე, ანუ არდიაგონალურ გადასვლაზე. თვითონ ის, რომ ნებისმიერი უნიტარული 3-3-ზე მატრიცის ჩაწერა შეიძლება ასეთი სახის მოყვანილი აქვს ამ ტამპიცების გარეშე, ამზე ჩვენ საუბარი შეიძლება ქონდეს სემინარებზე და პრაქტიკულ მეცადინეობებზე და ასევე სავარჟიშოების სახით, აი ამის როგორ ხდება ამის დამტკიცება. ნიშანდობლივია ის თვისება, რომ როდესაც ერთ-ერთი კუთხე მაინც აქ არის ნულიანი, ანუ თეტა 1 ან თეტა 2 ან თეტა 3 თუ არის ნულიანი, მაშინ აქ აღარ გვექნება არავითარი კომპლექსური ფაზა, ანუ ეს კომპლექსური ფაზა შეიძლება შეყვანილი იქნას ამ P ქუდიან და P ტილდე მატრიცებში. ეს მოწმობს იმას, რომ ჩვენ გვაქვს იზოლირებულად ორი თაობა, რომელიც არერება მესამე თაობას, ორი მაშინ ამ შემთხვევაში კომპლექსურობა ამ მატრიცის გულში, ანუ VCKM 0-ში არ გვექნება. კომპლექსურობა, ანუ ერთი კომპლექსური ფაზა რჩება იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს სამი თაობა და ამ სამ თაობაში შორის ყველა შერევის კუთხე არის არანულოვანი. აი ასეთ პარამეტრიზაციას VCKM 0 მატრიცისა უწოდება სტანდარტული პარამეტრიზაცია, და ეს ასეთი აღნიშნული ძალიან გავრცელებული არის ლიტერატურაში და მოხერხებული. კერძოდ, საქმე მდგომარეობს იმაში, რომ ეს კომპლექსური ფაზა დელტა პირდაპირ კავშირშია იმ ფენომენთან, რომელსაც ეწოდება CP ლუწობის, ანუ CP ინვარიანტობის დარღვევა სტანდარტულ მოდელში. როგორ ქონოდა ეს ფაზა, მთლიანი თეორია იქნებოდა CP ლუწობის მიმართ ინვარიანტული, მაგრამ როგორც ირკვევა ამაზე ჩვენ გვექნება ძალიან დეტალური მსჯელობა, ეს არის სწორედ საწყისი იმისა, ეს დელტა კომპლექსური ფაზა იმისა, რომ სტანდარტულ მოდელში, კონკრეტულად იმ კვარკულ სექტორში, ეს გამოჩენილი დელტა ფაზა არის მიზეზი იმისა, რომ CP უწობა არ არის პარისიმეტრია, იგი ირღვევა. ბუნებრივია, არსებობს ამ უნიტარული მატრიცის სხვა პარამეტრიზაციები. მნიშვნელოვანი არის აქ, რომ აი ამ VCKM-ში არის მხოლოდ 4 რეალური პარამეტრი. კერძოდ, 3 კუთხე, თეტა 1, თეტა 2, თეტა 3 და მესამე, ასე ვთქვათ, ფაზა დელტა. ანუ აქ გვაქვს
4 დაკვირვებადი კუთხე. ყურადღება გამახვილოთ იმაზე, რომ ეს ფაზები P კუდიანი და P ტილდა, რომელიც არის აი ეს ფაზური მატრიცები, აღნიშნული რაღაც დიაგონალურ ფაზურ მატრიცებად, რომელიც არის აი P კუდიანი, ექსპონენტა I რო 1, რო 2 და რო 3 ამას შემდეგ და P ტილდიანიც არიან აბსოლუტურად არაფიზიკური ფაზები. გავიხსენოთ, რომ ჩვენ როდესაც ვახდენდით ნაწილაკების მასური მატრიცის დიაგონალიზაციას, იქ ის უნიტარული მატრიცები, რომლებიც ახდენდნენ მასური მატრიცის დიაგონალიზაციას ურმაგი უნიტარული გარდაქმნით, იყვნენ არაფიზიკური რაღაც ფაზური მატრიცის სიზუსტით განსაზღვრული. ანუ ისინი ზუსტად არ იყვნენ განსაზღვრული. სწორედ აი ეს თავისუფლება ჩვენ ახლა გამოვიყენებთ იმაში, რომ აი ეს პექუდიანი და პეტილდიანი იმდენში შეგვიძლია ისე გავაქროთ, რომ ანუ რომ ასეთ არ გამოჩნდეს ლაგრანჟიანში, ამიტომაც არის სწორედ ეს ფაზები დაუკვირვებადი. დაკვირვებადი რაც იქნება ის ფაზა, რომელიც მონაწილეობს ამ VCKM ულიანში, ანუ სტანდარტულ პარამეტრიზაციაში. აი სწორედ რომ არ ჩვენ წერთ სხვა არაფიზიკური ფაზები და ასე ვთქვათ გამოთვლების დროს არ მოახდინოთ გარკვევა, სწორედ ამიტომ არის მოხერხებული ის აღნიშვნა და ის პარამეტრიზაცია, რომელსაც ეწოდება სტანდარტული პარამეტრიზაცია, ანუ აი ასეთი პარამეტრიზაცია, სადაც ერთ-ერთ კუთხესთან, ანუ სინუს თეთრთან, მესამესთან ის ეს კომპლექსური ფაზა. ანუ ამ შემთხვევაში პრაქტიკული მოსაზრებებიდან ეს ფაზა დაჯინილი არის იმ კუთხის წინ, რომელიც არის ზომით ყველაზე პატარა. ესე იგი მესამე კუთხე შეერეს კუთხე არის ყველაზე მცირე, ამიტომ ბუნებრივი არის, რომ ეს ფაზა კომპლექსური ფაზაც დავაჯინოთ ამ კუთხის წინ. როგორც აღნიშნეთ, არის ამ კობაიაში მასკავას კაბიოკობაიაში მასკავას მატრიცის სხვა პარამეტრიზაციები. ერთ-ერთი პარამეტრიზაცია, რომელსაც მინდა თქვენ ყურადღება გავახვიოთ, ეს არის ვოლფენშტაინის პარამეტრიზაცია, რომელსაც გარკვეული ამოცანების დროს აქვს უფრო პრაქტიკული და უფრო მეტი პრაქტიკული გამოყენება და უფრო მოხერხებული, თუმცა ფიზიკური შედეგის მიხედვით ბუნებრივია ეს განსხვავებული რაღაც ეფექტს არ იძლევა. ეს არის აი ასეთი პარამეტრიზაცია, რომელიც მოცემულია ამ სლაიდზე. კერძოდ ამ 4 პარამეტრად შემოყვანილი არის ლამდა, ა, რო და ეტა. ანუ ახაც აი ის არის მოხდენილი, რომ ამ სამ მატრიცაზე კომპლექსურობა შემოგვანილია ერთ სამსა და სამ ერთ ელემენტებში. დანარჩენი ყველა ელემენტი არის რეალური და შეიძლება ეს თვითონ ლამდა პარამეტრი არის მცირე პარამეტრი. შეიძლება იმის ჩვენება, რომ ეს მატრიცა ჩაწერილი ისეთი არის უნიტარული ლამდას მაღლი ხარისხების სიზუსტით. ბუნებრივია შეგვიძლია ეს ორი პარამეტრიზაცია ერთმანეთს ჩვენ დაუკავშიროთ. კერძოდ აი ეს შერევის კუთხე, რომელიც წინა სლაიდზე მქონდა, ანუ რომელიც არის ფაქტურად US გადასვლა, შემიძლია დავაკავშირო ლამდასთან აი ასეთი თანაპარდობით. შესაბამისად შემდეგ აი ეს პარამეტრი, რომელიც არის მოცემული 1, 3 და 2, 3 ელემენტებზე, შემიძლია დავაკავშირო ამ სხვა კუთხესთან ხა და თვითონ ამ კაბიბოკობაშ მასკავას ელემენტებთან აი ასეთი თანაპარდობი და შესაბამისად ეს ფაზა მესამე კუთხე და ეს თვითონ რო პარამეტრები, რო დაიტ პარამეტრები შემიძლია დავაკავშირო ამ მატრიცის ელემენტებთან ასეთი სახით. ესეც შეგვიძლია ჩვენ შავარჩოს სახით გამიგვილო და ვიმშროთ პრაქტიკულ მეცადინებებზე. აი აქ მოყნილი არის უკვე ექსპერიმენტული ბაზომის შედეგები, თუ რა რიცხობრივი მნიშვნელობა აქვს ამ ლამდა, ა, რო ბარ და ეტა ბარ პარამეტრებს. ეს ვარიანტები დაკავშირებული არის უბერებთან, აი ამ თანაფარდობის ამის გამოყენართული არის თითქმის მიახლოებით ერთ-ერთი დაგივია. განსხვავება იწყება ლამდას მაღალი ხარისხებიდან. აი ხედავთ, რომ საინტერესო რამე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო, ის კომპლექსური ნაწილი, რომელიც არის ეტაში, აქა დაახლოებით ფაქტორი 3-ჯერ, ანუ 4.5-ჯერ მეტი არის რეალურ ნაწილზე, ანუ ცეპე დარღვევა, რაც არის გამოწვეული კომპლექსურობიდან ამ კობაშ მასალას მატრიცაში, არის საკმაოდ დიდი, ანუ ერთის რიგის. ხანდახან ამწოდებენ მაქსიმალურ ცეპე დარღვევას, ანუ სტანდარტულ მოდელში ცეპე დარღვევა არის საკმაოდ დიდი ეფექტი, რაც გაზომილი არის და დადასტურებული არის ექსპერიმენტზე. აი თუ რატომ არის ეს კომპლექსურობა ამ ცეპე დარღვევის საწესი და სად გამოვლინდება და როგორ გამოვლინდება ეს, აი ჩვენ ამაზე ყოველივე ამ საინტერესო საკითხზე გვექნება საუბარი შემდგომ ლექციაში. ამჯერად დავიმშვიდობოთ ერთმანეთს, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.